ეს არის ახალი 6-ე განმარტოთ გამოშვება საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი და შრომისა და ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი საოჯახო მედიცინის ეროვნულ სასწავლო ცენტრს ესტუმრნენ. ვანო მერაბიშვილი და ზურაბ ჭიაბერაშვილი განაგრძობენ ჯანდაცვის სისტემის შემოწმებას, რომელსაც 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა გაზრდილი ნაკადის მიღება მოუწევს. ცენტრის თანამშრომლებთან საუბრის დროს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ახალი 4-წლიანი სამთავრობო პროგრამის მეტისარგებელი ხალხს ფარგლებში 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა რაოდენობა ქვეყანაში 900,000 ადამიანით გაიზრდება. შესაბამისად გაიზრდება პაციენტთა მიმართვიანობა, რასაც ჯანდაცვის სისტემა მომზადებული უნდა შეხვდეს. არა, წარმატებები იყო მხოლოდ ერთი. ჩვენი პენსიონერების დიდი ნაწილი, 50%, ბოლო 15-20 წელიწადია შეიძლება იქნება ნაყოფი. აქედან გამომდინარე, ალბათ იშვიათი იქნება პენსიონერი, რომელიც მიიღებს ბოლის და არ წავა კლინიკაში იმისათვის, რომ როგორც მინიმუმ ანალიზები აიღოს, როგორც მინიმუმ გამოიკვლიოს თავი და ძალიან ბევრი იქნება უსურვილი რომ აიკეთოს სხვადასხვა პროცედურები, ოპერაციები. ამ პრობლემის მოგვარება მხოლოდ პენსიონერებისთვის სადაუზღო პოლისების დარიგებით და ახალი კლინიკების აშენებით არ გვარდება. აქ ხდება მეორე მხარე, ეს არის მეორე მხარე, არის მედპერსონალი, ექიმები და ექთნები, რომლებიც ამ საკითხზე მუშაობენ. თქვენ იცით, რომ ჩვენ გამოვიდეთ ინიციატივით სადაზღოებთან ვისაუბრეთ და ამ ეტაპზე მოახერხეთ ექსნებისთვის ხელფასების მატება და გარკვეული შკალის გაკეთება. შემდეგ ეტაპზე ჩვენ ვაპირებთ ექიმებისთვის და სანიტრებისთვის ანალოგიურ ზრდას.